ხელისუფლება გვარწმუნებს, რომ დოლარი მყარდება, ოპოზიცია კი გვიმტკიცებს, რომ ლარი ეცემა. ამ ერთსა და იმავე ამბავზე ერთი გზავნილი პოზიტიურია, მეორე ნეგატიური. ჩაულებრივი მომხმარებლისთვის კი სიტუაცია ასეთია. ოფიციალური გაცვლითი კურსი დღის ბოლოს ლარსა და 99 თეთრზე შეჩერდა. თუმცა სავალუტო ჯიხურებში უფრო მეტის დახარჯვა მოგიწევთ. 1 დოლარი შესაძენად 1 ლარი და 92 თეთრი დაგჭირდებათ. ამასობაში ეროვნული ბანკი დუმს. ექსპერტები კი ლარს მაინც და მაინც პოზიტიურ მომავალს არ უწინასწარმეტყველებენ. ქეთი ბრაჭული გვეტყვის, რა შეაჩერებს დაღმავალ ლარს. სისხლი, რომელიც გამოვიტანეთ წელიწადთან ხელის უკან ამ კურსთან შედარებით საკმაოდ დაბალი იყო, თუ ეხა გავითვალისწინებთ. ახლა მისი სესხი კურსზე დამოკიდებული. ლარი უფასურდება, ვალი იზრდება. თვეში ერთხელ ბანკში 150 დოლარი შეაქვს, თუმცა ამ თვეში 150 დოლარის ყიდვა გაცილებით ძვირი დაუჯდება. გამოგვიცხადებს, რომ ძველ ნიშნულთან დაბრუნება არ მოხდება. რაც თუ კი ვინეს დოლარში აქვს სესხი, საკმაოდ მძიმე შედეგი იქნება და ზარალს მიაყენებს ყველა ოჯახის ბიუჯეტს. საოჯახო ბიუჯეტის პარალელურად სავალუტო გათვლები ქვეყნის ბიუჯეტშიც იდება. 2015 წლის საფინანსო დოკუმენტიდან ირკვევა, რომ სახელმწიფომ საგარეო ვალი ლარი და 94-იან კურს მოარგო, რაც ნიშნავს, რომ ვალუტა ძველ ნიშნულს სავარაუდოდ აღარ დაუბრუნდება. სხვადასხვა ქვეყანაში კურსის მერყეობა, მათ შორის ჩვენს პატრიონ ქვეყნებში, ეს იქნება თურქეთი, უკრაინა, რუსეთი და ასე შემდეგ, ყველგან, სადაც კურსის მერყეობა იქნება და იქ არსებული ეკონომიკური მდგომარეობა მოქმედებს როგორც საქართველოს ეკონომიკაზე, ასევე საქართველოს ეროვნულ ვალუტაზე. დანარჩენი ექსპერტებს კითხეთ. ექსპერტებს ვკითხეთ და გავიგეთ, რომ ისინი მთავრობის სიმშვიდეს არ იზიარებენ. ანალიტიკოსთა ნაწილი ფიქრობს, რომ ლარი რეალური ნიშნულისკენ მიდის და მისი ხელოვნური გამყარება კატასტროფულ შედეგებს მოიტანს. ლარის კურსი უნდა დაჯდეს 2-2.2 საზღვარში და ეს უნდა მოხდეს ეტაპობრივად. ეროვნულ ბანკს უნდა იყოს წესიერება, რომ გაუცხადოს ბიზნესს და ქართველ მოსახლეობას, რომ ხდება ლარის კურსის თანდათანობითი დაწევა. ანალიტიკოსთა მეორე ნაწილის გათვლებით სახელმწიფომ ეროვნული ვალუტა გაუფასურებას დაუყოვნებლივ უნდა გადაარჩინოს. მთავრობა რასაც გადაწყვეტ, ის კურსი გვექნება. შეიძლება თუ არა ამ კურსის შეჩერება. ასაკურველია შეიძლება თუ მოხდება სარეზერვო ფონდიდან ინვესტიციების გაზდა. ვალუტის გადამცვლელ ჯიხურებში ბოლო რამდენიმე დღეა დაფაზე ციფრებს ასე დაუზარელად ცვლიან. ამასობაში კი უცვლელია ეროვნული ბანკის პოზიცია. ქადაგიძე კომენტარს უბრალოდ არაკეთებს და ვიდრე ეროვნული ბანკი დუმს, ეროვნული ვალუტა ფას კარგავს, პატრიარქი კი თხოვნას კერძო ბანკებს უგზავნის. ზამთარში მაინც ნუ გააკეთებენ ამას. ან აპატიონ, ან რაღაც დაეხმარონ და სახლი გაყიდული არ იყოს.